რამდენი წელია რაც ტელეკომპანია იმედში მუშაობ? ტელეკომპანია, კი ბატონო, ტელეკომპანია იმედში 2002 წლიდან, სხვა შორის 2002 წლის სექტემბრიდან, ჯერ კიდევ მაშინ იმედი არ იყო ეთერში გასული, ვიჯექით ძველი რადიო აუდიენციის შენობაში, აქ შენდებოდა ჯერ კიდევ ყველაფერი. 2007 წლის ბოლომდე ვიყავი 2002-დან იმედში, შემდეგ მოხდა ცნობილი მოვლენები და როდესაც ოჯახს დაუბრუნდა იმედი 2014 წლიდან, თუ სწორად მახსოვს, დღემდე ისევ იმედში. რეალურად იმედი ჩემთვის მართლა გულწრფელად ვამბობ, მართლა სახლივით არის და ბევრჯერ მითქვამს და კიდევ ერთხელ გამეორდები, რამდენადაც ბანალურად არ უნდა ჟღერდეს, რომ აი თითოეული კუთხე კუნჭული ამ ტელევიზიაში რაღაც მიყვარს რა. ცირა, შენ ახსენე ახლა 2007 წელი, ცნობილი მოვლენები. იმ დღემდე მუშაობდი იმედში და წლების შემდეგ 2007 წლის ბოლომდე ან მეორეჯერ ეს იყო წვეტა. წვეტის მიზეზი იყო საკმაოდ დრამატული და ტრაგიკულიც სიტყვის თავისუფლების თვალსაზრისით, ამიტომ მე პირველი შეკითხვაც სწორედ ამაზე მაქვს და მოდი დავსვამ. პირველი შეკითხვა ლევან ჯავახიშვილს. 2007 წლის 7 ნოემბრის პირდაპირ ეთერში მუშაობისას სპეცრაზმის შემოჭრამ თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეცვალა? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. ამ შემთხვევაში მე არ ვიქნებ გამორჩეული, თუ ვიტყვი, რომ აი ჩემი ცხოვრება შეცვალა მარტო რადიკალურად. ძალიან ბევრი ადამიანის, იმიტომ რომ პირველ რიგში იყო ფსიქოლოგიური დარტყმა, ეს იყო ჩვეულებრივად ღირსების შელახვა და შემდეგ აქედან გამომდინარე წლების განმავლობაში ამ ფსიქოლოგიური ტრავმით ცხოვრება. მოდი გაიხსენე ეს დღე. დილიდანვე გაიხსენე თუ შეიძლება, იმიტომ რომ მთავარი საინფორმაციო გამოშვება მიყავდა. არც თუ ისე შვიდი გარემო იყო იმ პერიოდში, განსაკუთრებით იმ დღეს, როდესაც აქციები იმართებოდა. აი ლევან ჯავახიშვილი ნიუსრუმში იმყოფება ამ დროს, ემზადება გადაცემისთვის. მოყევი ეს ამბავი. ესე იგი შენ ახლა მაიძულებ, რომ რაღაცა ეს ჩემი ჭრილობები გავხსნი, ხო? Ну, ყველაფერი დაიწყო იმით, რომ როდესაც სახლიდან გამოვედი, ჰაირიც კი რაღაცა მძიმე იყო. მაგრამ ვარ ძალიან ოპტიმისტი ადამიანი და ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ მსგავსი რაღაც, მარტო ჩემ თავს კი არა, ზოგადად ქვეყანაში ასეთი რაღაცა მოხდებოდა. მოდი, სამსახურში საკმაოდ მძიმე დღე იყო, მაშინ მახსოვს, რომ გამოქვეყნდა ბადრი პატარკაციშვილის წერილიც, რომელიც ხოთ შორის მაგდანიკაშვილმა წაიკითხა დღის გამოშვებაში. ძალიან დაძაბულები ვიყავით ყველა და ვემზადებოდით მთავარი გამოშვებისთვის. თან ამავე დროს ქრონიკის მერე უნდა გასულიყო ეთერში ღია ეთერი. საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი, რომ თუნდაც იმ ძიმე და სასტიკი დარბევის მერე, რითაც რეალურად მაშინდელმა ხელისუფლებამ პირდაპირ თქვა, ხო, აი სადამსჯელო ოპერაცია ჩაატარა, ესეთ სამაგალითო ჭალებში. მაშინაც კი ვერ წარმოვიდგენდი, რომ იმედში სპეცდანიშნულების რაზმი შემოვარდებოდა და თან ამ ფორმით. პირველი სიტყვები, ეს იყო 8-ზე ეთერი დაიწყო, 9-ის 15 ან 20 წუთი, როდესაც თენ გომეზგუნიშვილმა ჩამძახა ყურში, რომ ნუ ისეთი აღელვებული ხმით, რომ სასწრაფოდ გამოაცხადე, რომ შემოიჭრა სპეცდანიშნულების რაზმი. ამ დროს რას აშუქებდით? ანუ ამ დროს გადიოდა სიუჟეტი აქციის დარბევისას დაშავებულთა შესახებ, ანუ სავად მყოფოებში როგორი იყო მათი ამ ადამიანების მდგომარეობა. მაგრამ ინფორმაცია არ ქონდათ მანამდე, სად იმყოფებოდა სპეცრაზმი და რა ხდებოდა, ხო? ხო, ნუ აი ეს მომენტი რო აეხლა მაგალითად მოვიდნენ და აი ალყაში მოაქციეს ტელეკომპანიებს გავსი რაღაცა, აი სამების ტაძრის ტერიტორიაზე წავიდა ხალხი. ეს იყო დაახლოებით პირველი სიუჟეტის მერე იყო ნათემიქიაშვილის ჩართვა. და როგორც როდესაც თენგომ ეს ყველაფერი მითხრა ყურში, მართლა ვამბობ გულწრფელად, რომ მეგონა, რომ როგორ უნდა იფიქრო, მაგრამ მეგონა, რომ ხუმრობდა. იმდენად დაუჯერებელი იყო. რამდენჯერმე რომ გაიმეორა და სხვა შორის კადრები ინახება კიდევაც, არა მარტო არქივში, არამედ YouTube-ზეც არის, თენგოს ხმაც კი ისმის ეთერში.
ხუში, რასაც მეუბნები. პირველი მომენტი იყო აღელვება, ვერდაჯერება, იმედგაცრუება პირველ რიგში საკუთარი ქვეყნის ხელისუფლების. ხო? და ამავე დროს იყო ვაღიარებ შიში. ოღონდ შიში იმის კი არა, რომ მაგალითად ხა შემოვლენდა ლევან ჯავახიშვილს ან ცემენ ან დაიჭერენ ან სადმე წარა, არა, ამის არა. უფრო შენ პარტნიორის სოფო მოსიძე, რომელიც გოგოსი, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი, რაღაცა ძალიან მაღალფარდოვანი შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევით ესე ვარ გაზრდილი, რომ პირველ რიგში რადაც არ უნდა დაგიჯდეს შენ მეგობარს, უნდა გადაეფარო მით უმეტეს თუ ის არის ქალბატონი, ხო? როდესაც ავიხედე ზევით და ეს სტუდია სხვა შორის მეორე სართულზე არის, იქ ესეთი შუშები არის პრინციპში ზევით რო აიხედები და იმ შუშებთან დავინახეთ ეს პრეზიდენტშულების რაზმის წევრები, ოღონდ ჩვეულებრივი მაგალითად ადამიანები კი არა, პირდაპირ ავტომატებით შეიარაღებული აღჭურვილი RPK ქვია, ანუ ხელის კალაშნიკოვის ხელის ტყვიამფრქვევი, ხო? ასევე ეგრეთ წოდებული მუხა, რომელიც გამოიყენება ძიმე შეიარაღება. შემდეგ უკვე შემოვიდა გიორგი, ჩვენ გამოვედით საეთეროში. მუხა, საბრძოლო იარაღები, რაც ომში ჯავშან ტექნიკას ესრიან. ნაღმთყოლცნები. კი ბატონო. რომ გარეთ მაგალითად ტანკი რომ დამინახა, აღარ გამიკვირდება. ხო და რო შევედით საეთეროში, საკმაოდ ცხელი კარი. იქ ნუ მთელი ჩვენი თანამშრომლები იყვნენ შეკრებილები და ეს კარი ისე ჩახსნეს, ну ай როგორც არაფერი. უკან რო შემოწვიდნენ და ესე ლულა როგორ წინმო შერილი შუბზე და საკმაოდ ისეთი აგრესიული სისხლიანი თვალებით რო თან მიღბიდან ადამიანი გეუბნება, რომ ეს ხდება უკვე როცა ეთერიდან გახვედით, ხო? ხო, ჩვენ ანუ შევედით და ეს ძალიან ცნობილი კადრებია, ახლა მაყურებელსაც ჩვენს გავახსენეთ ეს ძიმე კადრები, რომ ეს ხდება დაახლოებით სანამ გიორგისთან შევიდოდნენ ალბათ. და მომენტი რომ ესე გაკ ლულა მოშვერილი და გეუბნება, რომ ეთერიდან გამორთე. ხო და მე ვეუბნები, არ ვიცი ეთერიდან როგორ უნდა გამორთო. და როდესაც ეს ავტომატი მოატრიალა და ეს კონდახი რო აიღო და აი ამას დაუტყო, დაუწყო, ხო, რტყმა. იმას არ ვიცი ეგონა ეთყობა, რომ საეთერო პულტი იყო, ან დროს იყო ხმის პულტი. და ნუ შემდეგ იქიდან რაღაცა ალ-ქაიდას ტერორისტებივით გამოყვანა და შემდეგ სრულიად კატასტროფული კადრი, როდესაც მთელი იმედი დავინახე რეალურად ფოიეში, მიწაზე დაწოლილი ხელები თავზე, მიწაზე დაწოლილი უიარაღო ადამიანები, ტელევიზიის თანამშრომლები. ეს იყო სრული სიგიჟე. და ამას ბრძანებას თუ გასცემდა ვინმე, ხო? მხოლოდ ამ მხოლოდ შიზოფრენიკი, აი პირდაპირ ვამბობ რა. არ ვიცი. იმის მერე პირველ რიგში ბრაზი და საკუთარი ღირსების შელახვის ვერ გამოსწორება. აი რო გინდა რომ რაღაცა გააკეთო, მაგრამ ლევან, ეს ხო ახალ შენ ამას ყვები, ანუ ის რაც ყველამ განვიცადეთ, როდესაც ამ კადრებს ხედავდით და მერე უკვე გაჩერდა ეთერი და ჩვენ დანარჩენს ვეღარ ხედავდით, აი ეს განცდა ეხა მოსასმენად ძალიან ძიმეა ეხა მართლა. ეს ხო იყო სიტყვის თავისუფლების დაჩოქება იმ მომენტში? კი ბატონო, ასე პოლიტიკურად რო შევაფასოთ, ეს ხო სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ გალაშქრება პირდაპირ, ხო? და ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების ჩახშობა. მაგრამ სულ ადამიანურ კონტექსტში რო გადმოვიტანოთ, ხო? ეს იყო ადამიანებისთვის ადამიანობის წარმება. შენ წარმოგიდგენია 27 წლის ბიჭი, რომელიც ყოველ დღე გადიოდა სახლიდან და ამ მოვლენების და იმ ზოგადად ამ მოვლენების გამო თავისთვის მარტო პირდაპირ ამბობ და ნამდვილად არ მწვენია რა, იჯდა ტიროდა ამ ყველაფერს. თავისთვის მარტო, ხო? 27 წლის ბიჭი, რომელიც
მაგალითად მიდიოდა სადღაც წნეთისკენ ან კოჯრისკენ ტყეში ვუ არავის დაენახა ხო და მარტო იდგა და აი ბოლ ხმაზე ხმიროდა არა აი ღრიალებდა ეს ამხელა მუსამართლობისგან ბრაზი ბიზეჩემი რო არ ყოფილიყო მაგალითად დათო ზესაშვილი რომელიც დღეს სამწუხაროდ აღარ არის ცოცხალი ფსიქოლოგი იყო ავიცი მე ძალიან გამიჭირდებოდა რაღაც აი მინიმა იმ რაღაცების გადახარშვა რაც იმ პერიოდში დეპრესიულ განწყობამდე იყო დეპრესია არანორმალური გაბრაზება იყო პირველეს ყოვლისა გაბრაზება მაგალითად იმ ადამიანებზე მარტო კი არა ვინც ეს ჩაიდინა პირდაპირ ვიტყვი რომ რაღაც მომენტში საკუთარ თავზეც საკუთარ თავზე რატო ნუ მაგას დიდი ისტორია აქვს და მაგას ჩემთვის დავიწყებ მაგრამ დადგება აუცილებლად დრო ალბათ არა ძალიან დაგვაინტრიგე ესეთია ცხოვრება შენს თავს ადანაშაულებ მოკლედ რაიმეში იმ წუთიერ იმ კონკრეტულ დღეს არა ანუ რაღაც უნდა გაგეკეთებინა რაც არ გააკეთე რაღაც უნდა გამეკეთებინა და ის გავაკეთე გვითხარი ხო რატო გამორიცხული პროფესიულია არა პროფესიული არა პირადია ძალიან და ეს ამ დეპრესიას ეხება ხო ყველაფერს ერთად თულია ამაზე საუბარი მაგრამ როდესაც ასეთი ძიმერა მხდება ქვეყანაში წლები გადის ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ რომ ეს არასდროს არ უნდა მოხდეს მსგავსი რამ ეს ყოველთვის უნდა დაიგმოს და ხმამაღლა უნდა დაიგმოს ეს არ არის ის რომ ჩვენ ვიცით რომ ეს აღარ შეიძლება და მორჩა არ არის ასე ყოველთვის უნდა დაიგმოს იმიტომ რომ ეს მოხდა სამწუხაროდ ეს იყო დღე რომელიც ყოველას ყოველთვის ემახსოვრება რომელმაც მართლა ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვალა და ძალიან დიდი დოზი ჩაეყარა საფუძველი ადამიანის უფლებებისთვის ბრძოლას რომელიც თურმე საჭირო იყო